ყველაფერი, მაგრამ მოდი ამაზე მოგვიანებით, როდესაც უკვე ბევრი რამ იქნება ნათელი. Ჯერ მხოლოდ პირველი ტაიმის მე-11 წუთი იწურება. Ვერ ინარჩუნებენ ბურთში ხურას ფეხბურთელები, ეს ძალიან ცუდია. Ბოედნის ცენტრში ბურთის დაჭერა ალბათ ასეთ სიტუაციაში მნიშვნელოვანია. გათამაშება კომბინაციის ხარ, ძალიან კარგი შემტევები გავედავა მშვენიერ ფორმაშია. Ორი წუთია გამოტევა. Jarima. Traoris konde şansı, magra man tavi şansı verga moizana. Kutkuria. Sosu proizer, atkma oda nervi ulos. Kutkuria. Cigauri. Curaș pe urtul tagan, urtul data web, spre disparte zautul. Vos. Și ele băut nauții nații, ue, spate icuel, ci represing istame și mainți. Și ia se țați. Dit harit, spre bătut. A se vedea lemn din șnolovania. Mati gundis, gamoț de lemn tavar în spune, să se proize. Să se proize, da o lebe, să se rulebe, pe urtelebi. Tavaria, pizicurat, ahali dați pe bulie. Sezonii, holot, შეკრება გუნდს გავლილი და ორი ოფიციალური მატჩი ტურნოვოსთან შემდეგ უკვე ბურსასპორტთან დაპირისპირებები და ახლა თითოეულ ფეხბურთელს ასწავლს დარიგებას სოსოპროვიძე ხედავთ აქ უკვე კაშიას ესაუბრებოდა თავისთვის პირველ მაგრამ მეორე საკვალიფიკაციო ეტაპზე ევროპის ლიგის ასპარეზობაში გამოსვლას და ნახოთ ჩიხურა ძნელი წარმოსადგენი იყო, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ასე რომ სიონის დინამოს მსგავსად სესტაფონიც ეთიშება ევროტურნირს. Საინტერესო და კარგი შეიძლებოდა უფრო მეტიც მოსულიყო, სამწუხარო თასი არ არის, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ მადლობა ყველას იმისათვის, რომ მოვიდნენ და ჩიხურას, რომელმაც დაიმსახურა ხარდაჭერა ხარში ედგნენ მთელი ამ 120 წუთის გამხნევება ჭირდება ბოლო წუთებში და ბოლო ნაწილში მოდი ესე ვთქვა დღევანდელი შეხვედრის ბოლო ნაწილში სიმსიას თუ ვინდა არტყავს პენალტს ვინდა არტყავენ პენალტებს მაქსიმალური გამხნევება არის ხო სადაც ბევრი გულშემატკივარია მოყრილი და სადაც თურქები საპირისპირო მხარეს ხედან ამიტომ სწორედ ეს მხარე უნდა იყოს არჩეული ჩვენგან ხელმარცხნივ პენალტების დასარტყმელად კარი, რადგანაც ესეც ერთგვარი ფსიქოლოგიური და ჩიხურას ფეხბურთელები. Ნი კარგი კადრია. მათ ფონზე უკან. ოდიკაძე, არ ვიცი ხა იქ რა შეა, ყველაფერი მოგვარდა. საჯია მისცემს ახლა ნიშანს ოდიკაძეს. ოდიკაძე გამორბენი, დარტყმა და 1-0. დაიტანა ოდიკაძემ. Tranquillità e Algeria. Ai esai. Amiton Saubrovdi, ახ ეს გამეორებით პენალტი, ამიტომ სხვა გამოყენებების ტვენა იქვე, ეს ძალიან ფსიქოლოგიურად არ არის იოლი ფეხბურთელისთვის ასეთ სიტუაციაში. ეხლა გულშემატ კი ვარცაც უფრო მეტი მხარდაჭერა ესაჭიროება. Quilitaia. Shamili გამორბენი და ძელს ხვდება ბურთი, ძელს ხვდება 1-0 ძალაშია. აი ეს ფსიქოლოგიური ფაქტორია ეხლა ძალიან გაუჭირდება ბურსასპორტს. კარგად დაიწყო პენალტების სერია. ვინ მიეშურება ბურთან, აი განმეორებით არის ეს მომენტი. გამოიცნო კუთხე. ქვილითაია, მაგრამ ბურთი ძელს მოხვდა, გაბედავა. Gabedava, Gamorbeni, Dartma, Orit Noli! Gabedava, Hoçak! Augelubla, Çvidat, Narat, Rastavaria, Zustat!
გაბედავას შესრულებული პენალტი და ბიჭების ემოციები. Argentinelli Siveli. Quilitaia Misina Ardek. Siveli Gamorbeni Dartkhma da Atsila. Atsila 2-0 ise. 2-0 Zalashia. Ძალიან კარგი, ძალიან კარგი. Ხოჭა გულშემატკივრებსაც რომელიც აი ეს გამაყრუებელი სტვენით რა თქმა უნდა აბნევენ ახლა მეტოქე გუნდის ფეხბურთელებს. Corifadze. Corifadze და გაიტანის. Ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, ახლა კორიფაძე ასრულებს პენალტს. ისანიშანი მსაჯმა მოკლე გამორბენი კორიფაძე დარტყმა 3-0. 3-0 და ძალიან ახლოს არის ჭიხურა გამარჯვებასთან. ოჯახ, ოჯახ ბიჭები. Აუღებელი ქვია ამ 11 მეტრიანს. პირველი ძელს გაარტყეს თურქებმა, მეორე აცილეს, მესამე ქვილითაია ჯერი. ოზანი შეცვლაზე შემოსული ფეხბურთელი, თუ გააფუჭა ჩიხურა შემდგომ ეტაპზეა. Ozani Gamorbeni Davida 3-1. 3-1 Ozani. Titkos miçda, titkos miçda ra chota daakda ekhla Quilitaias. Golot utebze shemosuli fegburteli. Tornike Mumladze Burtan. Gamorbeni Dartkhma da 4-1 es imas nishnas rom Chikhura shemdgom etapze gavida gilotsavt. Გილოცავთ ყველა შიხურა, ყოჩახ. ყოჩახ, ეს იყო დრამატული, საოცარი დაპირისპირება. Და საერთო ჯამში განსაკუთრებით სოსოპრუიძეს, გუნდის მთავარი მწვრთნელი, რომელმაც ყველაფერი გააკეთა. გუნდის უკეთეს სხვაგან ვიყურებოდი ეს ბოლო პენალტია, რომელიც მუმლაძე ძალიან ნოსტატურად შეასრულა. ძალიან ნოსტატურად შეასრულა იქ. რაღაცა მასიურ ჩხუბს გავს ყველაფერი, რა ხდება არ ვიცი. Unda damshvidnen ekhla albat fegurtelebi. Da turkebi aktivroben qvelaze metat mingoni. Unda gamoetsalon ekhla chikhuras fegurtelebi movidnen. Kho sheleba es chota ara korrektulia, rodesats mogebuli gundis fegurteli turki 11 ivlis gasuliti matchi ak chikhuras. Operis da Nepchi igebs 1-0, tumtsa es angarichi Nepchis araqobs. Quilitaia sakartvelos droshi chvenieri kadri iqo. Avtsi metoke gairqveo.